საქართველოს ჯილდოისთან აგრები ევროპის ჩემპიონატისთვის ემზადება გუნდის მთავარმოწვრთნელმა დღეს იმ სპორტსმენების სია დაასახელა, რომლებიც კონტინენტის პირველობაზე საქართველოს ღირსებას დაიცავენ. უფრო ცვლად სოფომ თივლიშვილისა და ჯაბა ჯავახიშვილის სიუჟეტიდან შეიტყობ. საქართველოს ძიუდოს ნაკრები ყვარელში შეკრებას გადის. ირაკლი უზნაძე მოსამზადებლად ყვარელში 40 ძიუდოისტი წაიყვანა. შემადგენლობა კი დღეს დაასახელა. ევროპის ჩემპიონატზე მედლების მოპოვებას ქართველი სპორტსმენები 9 წონით კატეგორიაში შეეცდებიან. 60 კილოგრამ წონით კატეგორიაში ამირან პაპინაშვილი, 66-ში ლაშა შავდათუაშვილი, ნუგზარდა ტალაშვილი და ზებიდა რეხვიაშვილი 73 კილოგრამ წონით კატეგორიაში გამოვლენ. ათან ნულჭრიკიშვილი და ლევან ციკლაური კი 81-ში. 90 კილოგრამში ასპარეზებს ვალერი ლიპარტელიანი. დავით ლორიაშვილი 100 კილოგრამში გამოვა. ადამ უქრუაშვილი კი ძიმე წონაში ეჭიდავებს. დავარაუდო მედალზე, ფაქტიურად ყველამ უნდა იბრძოლოს და დანარჩენი გამოჩნდება. მედლისთვის ყველა მზადარი თითქმის 9 კაცი 9 მზადარი და ნახოთ ახლა დანარჩენი ევროპის ჩემპიონატზე გადაწყდება. ბიჭები ოპტიმალურად მზადარიან. კი, იყო ეგეთ ტრავმა გვაქვს, რამოდენიმე ტრავმა, მაგრამ არა მგონია რომ ეს საბოლოო შედეგზე აისახოს. გუნჩი დასავარი არ არის ტრავმები, ყველა სპორტსმენი თითქმის ოპტიმალურ ფორმაშია. ყველა ეტაპი კარგად ჩავატარეთ, ბოლო ეტაპი დაგჭირდა. გასავლელი ოფიციალური შეხვედრები არის დღეს პატარა ზონები ჭიდავენ, ხოლო დიდი ზონები და უმრეში მიმგზავრების სრული შემადგენლობით და ფიქრობ რომ წარმატება უნდა მოუტანონ საქართველოს. გუნდის შემადგენლობა მეტნაკლებად პროგნოზირებადი იყო. მთავარ მომწვრთნელმა ყვარლის შეკრებამდე სწორედ აღნიშნული 9 ფალავანი წაიყვანა გერმანიაში ერთობლივ მწვრთნებზე. დღეს ნაკრების ვარჯიშ, სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა მინისტრი ლევან ყიფიანი დაესწრო და ძიუდოისტებს წარმატება უსურვა. აუცილებელია რომ ჩვენ ჩართულები ვიყოთ ყურადება მიმართოთ სპორტსმენებს, ყურადღება ცნელებს. აუცილებელია ერთიანობისთვის და რა თავარია ვიბრძელვადიან პერიოდში, როცა ჩვენ ამიხილავთ ძიუდოს ევროპის ჩემპიონატს დიდ შეჯიბრებას და ასევე იმ მოსამზადებელ შეჯიბრებას, რომელმაც ოლიმპიადაზე წარმატებები უნდა მოიცეს. ამიტომ ეს ჩვეულებრივი მუშა პროცესია. მაქსიმალურად ქართველებს შემზადებიან, ერთი ცალსახა შემიძლია აღნიშნო, ესეც გახდა თუმის მიზეზი, მის გამოცდის ჩვენ ყვარელში არიან, რომ მინდოდა მაქსიმალურად ჩვენი თავთახების ქვეშ ყოფილიყვნენ. პირობები როგორც თქვენ ნახეთ და როგორც ყველა აღნიშნავს არის საკმაოდ კარგი. თუ გავითვალისწინებთ იმ შედეგს, რომელიც მათ მიაღწიეს წინას კვალიფიკაციო შეჯიბრებზე, გრან-პრიზე და გრან-სლემზე და იმ მომზადების ციკლს, რომელიც მათ გაიარეს, ვფიქრობ, რომ საკმაოდ კარგი შედეგი უნდა ჰქონდეს ევროპის ჩემპიონატში. ძიუდოისტების შეკრება ყვარელში 20 აპრილამდე გაგრძელდება. გუნდი უნგრეთში 23 აპრილს გაემგზავრება. კონტინენტის პირველობა კი ბუდაპეშტში 25-28 აპრილს ჩატარდება. პირველად ქართული ჭადრაკის